Κάμα και πότε. Producer you are. Πέσω κάρτι. Α, τα το τέτοικο. Τα ήχο, τέτα. Τα ήχο, πέτ. Και μία δοκατία. Α, τον είμαι μου κάνω. Με ζαρεύα όμως. Είσαι ακάμπτερο ώρα ζαρεύω, δεν έχω πρόβλημα που είστε μέσα. Το μπράτσι, με είδε κούρτα να πιέψει, είσαι τη γάμα τραγέτη. Ρωμα κόλλα μου σου, για τη ζάμου μου, δε σειρά. Καλώς γαγίγεται. Όλοι ძალიან შურდა იმ ხალების დილობით კაცებიროყავს. Იმის გამომდინარე, ჩემს გამო უორს ნუ ვიტყვე ეს ეპეტიციური ძა. Ნუ მე ანიჭებს საკუთარ თავს ამ Армина შენი დანახვა და არც ისმი და ამბავშის мама იყო. მაგრამ და ბატონი მაჯანა ბიოლოგიური мамаა და ამას ვერსად გეექცევი. Нервило. Цан. Асера рамдес миушченда ра реакцияк. Дахлобитац арти. Ромазия сасамарта. 4-ზე. მე მანასთან უნდა გადავიდე. Тия ჩამოვიდა რომ ბაჩოს ეჩხუბოს. Ახარ შემიძლია მანანას და თიას სიგიჟეების ყურება და გაძლება რა. უბრალოდ რა დავაშავდ რომ ქალებად გავჩდი და თან აი ამ ქვეყანაში რა. დედა, ბატონო, ერთი ჟაკეტი მაინც ჩაგიდე. კარგი დე. ერთი ორი თბილი წინ დაჭადე რა. მიაგო ამა ეხლა შენიცი, ყველაფერი დაუჯერე თინას. მე და თინა სულ უჯერათ ერთმანეთს. დე დაანებე თავი, მე დავამთავრებ ჩალაგებას. გაგვიანდებათ თქვენ. გისმენთ. გასაგებია. ნელიკო, ტაქსი მოვიდა. აბაცავეთ. აბა თქვენიცით. თავს მოუარეთ, კარგად დაისვენეთ. დედა გაზი გადაკეთე და წყალი არ დაგრჩეს, ხო? ნუ ნერვიულობ. თქვენს კარგ დასვენებას გისურვებ. მადლობა. აბა. აბა ჭკვიანად. წავი, წავი. კარგად. მეტი მეერად. კარგად. ჩერა დისმედი ვარდ. მალე. ორო მაგარია, მიხარია.
Петре, პირსახოცი ჩადერა. არის იქ პირსახოცი ელენე, კარგი რა. შენ მაინც ჩადე ჩვენი. მე რომ მიყვარს ის. ხო, კარგი, ჩავ. ჩემი ჟასმინის ჩაი არ დაგავიწყდეს და ტელეფონის დამტენ. არ დამავიწყდები, მაცადი, ხო? კარგი, ბოდიში. დაამთავრე ის თუ წამო. დავამთავრე, რა მოსხარობი დოთ გზაში კარგი. ხო, კარგი, გავივლი ზედ რაღაცას ვიყიდე. ისე ჩემთან ერთად წამოსვლა შენთვის რა დასვენება? ყოველწოს ერთი და იგივე შემეუბნები, არ დაიღალე მაინც. არ დავიღალე. მე მინდა რომ კარგად დაისვენო. კარგად ვიშენ. ყოველად არ მოგყავს ცირა პეტრე. ჩვენ საღამოობით გაერთობოდი. ცირა მე მომხედავდა. არ ცირასთან ერთად დაშვენი ხო შეუძლებელია რა. პეტრე, უყვარხარ. მე ვერ ვიტან ჩემზე შეყვარებულ ქალებს. აუ მე და ჩემი ბუნძგლი ზღვაზე მივდივართ. ასეთი პატარა ზღვაზე მიქავს? ხო, ეს მონათფულია უკვე. აუ, პროსტა მე და დიტო იმდან ადგილას ვაპირებ წასვლას. ჯერ ბათუმში წავალთ, მე ევროპაში. აუ, პროსტა იცი რა გონა დავისვენო? აი, დასვენებისგან უნდა დავიღალ. ძალიან მაგარია. ხა. გოგო, ეს შენი პროფაილი არ არის დიტო კატო? ხა. ვიღაც გოგომ დიტო დათაგა. ეს რა არის? აუ არ ვიცი. მეც გამაჟრიალა რომ დავიკითხე. რა ხდება? შედი დიტო კატოზე. მე კატო პირველიძე მყავს ფრენდლისში და კატო ახალი პროფაილი გაქვს? კატო. აუ თან რა ნაგლი გოგოა. ხო იცის რომ საერთო პროფაილია, სპეციალურად დათაგა. ხო, კატო გარი ეგონა, ხო? ქართული არის ის და. ო, კარგი, რა თორნიკე რა. ო, შეიძლება დათრა და ეს გოგო კალთაში ჩაუჭიდა. ო, ხო, რა. ხო იცი ეს უკრაინელები და რუსები რა, ბოზები და ნაგლები არიან რა. ყველა კაც კალთაში უხტებიან. გიორგი, თქვა არავინ გავიდა შვებულებაში უჩემოდო. არ მეტებს. ო, შენ კიდე რას დაუძახე რა. დაიმე, მაინც ნახავდა დათაგულია ადამიანი და აუ, არა და როგორ უყვარდა დიტოს კატოა? შეიძლება ახლაც უყვარს. ლებს ბუდა. ვერ ხედავ გოგოს რა გაუკეთა, ვიღაც ქალი უზის კალთაში. ჰან, ბოსაც არ გავს. კარგი გოგოა. აუ, თორნიკე. სულ მაინტერესებდა. გეებში ერთგულება არ არის ხო აუცილებელი? შენ ის თუ იცი რომ გებს ელენთა არა? მართლა? ო. დადასტურებული ფაქტია რომ გებს ელენთა არა. საწყლები. კიდევ ეგ უნდა და აუ ეგრე ჩემ ბიძაშვილსაც არა აქვს, მაგრამ გეი არ არის. მაგას ალბათ მერე ამოჭრას. ხო, აბარე ის მერე. ეგ არ ითვლება, მაგრამ მაინც ფრთხილად იყოს. აუ, კარგით რა, რა დროს ეგ არის კატოზე ვფიქრო. დაერხა კატოს გვარს. კატოსაც. არა და როგორ უყვარდათ ერთმანეთი. სასწაულად. აი, ლეგენდები დადიოდა პროსტა რა. არა. ბოლოს ყველა კაცი აი ეგრე იქცევა. აი
ჩავდებული პატა დიასამიძე ცნობილი იქნება ჩავდებულად საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 353 პრიმა მუხლის მეორე ნაწილით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენის გამო და მიესაჯოს თავისუფლების აღკვეთა 10 წლის ვადით. უფალმა განსაცდელი მოგივლინა, რომელსაც უნდა გაუძლოს ანდება. ეშმაკი კი გათხოვილი ქალის სახით შემოგვიჩნდა. მე დიდი იმედი მაქვს, რომ შენ შეძლებ მარტოობის გადალახოს შუშაბიაბიას გარდაცვალების მერე რომ გაქვს. არიფიქრო, სანდრო, რომ ამ მარტოობას ქალი გაგიქარებს. ქალი, რომელთან ურთიერთობაც განწირულია. იმიტომ, რომ ეს უდიდესი და უმძიმესი ცოდვაა, სანდრო. სიყვარული აღარ არის სიკეთე, თუ ის სხვას ტკივილს აყენებს. აბა მე დავიტანჯო და სხვები კარგად იყო, მე? არა, არა, შენ კარგად უნდა იყო, იმიტომ რომ გაუძელი ცდუმებას. დაამარცხე ეშმაკი, დაამარცხე ცხოველი შენში. ეს გაგაძლიერებს და დაგაყენებს სწორ გზაზე და მიგიყვანს ნამდვილ ჭეშმარიტ სიყვარულამდე. ნამდვილია ესეც, მამაო, რა. ნამდვილი ის არის, რაც შენია, სანდრო. არა გული გეთქმოდეს სოლისათვის მოყვას ისა შენისა. ხო, ვიცი, მაგრამ აი... არ არსებობს, მაგრამ, სანდრო, არსებობს ათი მცნება, არსებობს კაცობა. კაცობის მნიშვნელოვანი აზრი იმაში მდგომარეობს, რომ ადამიანს, მით უმეტეს, განსაცდელში მყოფ ადამიანს ცოლი არ უნდა წაართვა. რა უნდა მოუკვე შენ შვილებს, რომ ვიღაცას ცოლი წაართვი და თქვენ ამ მანკიერების და ცოდი შვილები ხართო? შენი თავი წარმოიდგინე იმ კაცის ადგილას, მისი ოჯახის აოხრებასაც აპირებ. შეიკავე თავი და მიხვდები თუ რა მხელა მადლია, როდესაც შეუძლია ადამიანს საკუთარ თავში ცდუნების დაძლევა. კარგი, წავედი ახლა მე და შენ დაფიქრდი ჩემ სიტყვებზე. კაცი იმისათვის არის, კაცი, რომ კაცად იცხოვროს და კაცად მოკლეს. კარგად იყავი, მამა. კარგად, სანდრო. თუ გაგიჭირდება, მოდი ჩემთან. მე არ დამეზარება შენი სწორგაზე დაყენება. მადლობა. უფალი ქფარობის. დაუკრა კროსტა ამას ეკნება ბევრი სამეცნიერო კლიკეზე. ეს შენ ისევ შარშანდელებით უნდა მოიქცე? გამახსენება როგორ მოგიქეცი შარშან. როგორ და მთელი ზაფხული იწოწიელებით ამ რაღაც ტუბრეში და მე წავედი მარტო. კარგი რა ლიკუნა რა, კარგი რა. რა კარგი რა? შენთან ერთად მინდა მე დასასვენებლად წასვლა, არ შეიძლება? წავიყვანოთ ბავშვი და წავიდეთ ერთად. დღეს ამბობდა ზუსტად მაია, ეს აგარაკი მოკლედ ტყუილად გვაქვსო რა. და მართალია. ხალხი უცნობს აგარაკზე და შენ კიდე გაქვს და წამოსვლა არ იყო. ხო და ადით შენ დაამადებს აგარაკზე მაიასთან და ვაშასთან რა. დიდი მადლობა ჩემთვის. შემიძლია ბათუმში წაგიყვანო კონცერტზე, მაგრამ მანამდე რეპეტიციები და არავითარ სპეკულაციებს, როგორც არის ბავშვი ცხელა და ეგეთი რაღაცები არ აღვევი. ადი აგარაკზე ბავშვის ხატრი და მე როცა მოვიწვი წავიდეთ ერთად სადმე. ბიკონო, მიიქცევი შეუგნებელი ცოლი. ყველა მარცხოვი ივლის აგვისტოში ამოვიდა დედამიწის ორბიტაზე. იქა რა კარგი ცოლი. გამოიყენე შანსი. გატა. ჰა? რა გატირებს? კარგი, გამოვალ ახლა. გამოვდივარ ხო? აი. გამოხდა რამე მაგარი ყაბა გაიგი და მის თვალზე. მაგაცინებს რა, ტიროდა. მაპატეე რომ მისი ცრემლების არ მჯერა. ა კონცერტზე რა მაგარი იქნება? კონცერტი კი არა, იმეცადნე კლიკზე რა, გეხოწები რა. აი ეს. შემოსავლების სამსახურის ინფორმაციით საქმის მასალა. აი. ძიების მიხედვით ფინანსთა სამინისტროს
კაი დედა, კაი, მიხვიძე, კაი, კაი, გაცმარო, გაცმარო. Обзоны. Обзоны. Aber as betqis khalbatoni tia. Ra unda velaparako am kretins. Akhla ro gaxseda shvili. Rotsa mitqari mashin gamaxsenda. Imis meri ai? Bavshi surati mideps. Desktopze. Ai? Ra ginda shvilo. Raz gadaekidi am chemshus. Jeri khoda tavgzaubnie. Mere ukhalate da mere miatove da kidi amastan ginda. Lo imis minet, rasa chuni veraperze ver shevtanqzebit. Ebze unda shevqti Abdulas sakmemaus. ჯობია კულტურულად მევილაპარაკოთ. ბატონ ბაჩანას შეუძლია ჩემი ანუ ადვოკატის თანხლებით ჩამოვიდეს ამსტერდამში. ნახოს ბოში ჩაბურჯნოს. რა პრობლემაა? ვერ ხვდები. ჩვენ რა თქმა უნდა ამას საიდუმლოდ შევინახავთ ამ საქმეს, მაგრამ ხალბატონი თიას ქმარმა ბატონ მატეო ისე ძალიან კარგად იცის, რომ სხვის შვილი ყავს მითვისებული. ოღონდ ჩავწებ რამეს ამას თავში და აღარ იქნება мама. დედიკო, გაგიშდედიკო. ხალბატონო თეა, თქვენ სიტყვებს როგორც ოჯახის ახლობელი ისტერიკაში გავატარებ და არ ჩაგიცვლით სიცოცხლის საფრთხისთვის მუქარად. მე გეტყვით, ახლა რა ვქნათ. ისმენ ბატონო? შეხომ ძალიან გინდა შვილი. კი. რამდენად? ხოლა ჩამოიყვას თია იმ ბავშვს აგნა გაზრდე შე. არ დადეგებსა წაიყვას ხო? რას ამობ კაცო? რას ამობ? რას ამობს კაცო? აცადეთ. ხოლა გეყოლება იმ ბავშვი აქ. თორემ შენ სტანჯვას რო უყურე ვერ გაძლებ შენას. გაზრდე ქუთაიში ჩაბღუჭიდა რამდენიც გინდა. თია გააჩეს ნამდვილ რიოსდალს და გაზდის იმას. Ну, მასე არ გამოვა. რატო არ გამოვა? ბავშვის ნახვა თუნდა და ამისთან ბავშვი თუა? ნახოს რა პრობლემაა. გაზარდოს, დააკვალიანოს. ნამდვილ ქუთაისელად აქციოს. ასე გამომატანთ ბავშვს კაცო. კი? არა, ე ბავშვის გამო განერიულებთ ამ ხელაგად. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. ახლა მე და ჩემი კლიენტი გავალთ დეტალებზე. დავილაპარაკებთ და შეგეხმიანებით. ნახე როგორ ჩამოყარეს ყურები? აბა წერმიულად მაგას ბავშვის გასა ადარდებ და ეგრეც ვიცოდი რომ ამსტერდამში უნდა და ჩამოს. რა იქნებ მართლა უნდა და ბავშვის ნახვათ რა მოხდა მაგას. კარგი რა. როგორ გააჩვენე мама? მე მე არ თქვა. დედა შენი ვერ გააჩვენე 40 წელია თორე. მოკეთა. კაი ნუტრი გამიდიო რა ხო? მე უნდა წავიდე კატო ამერიკა ტიროდა. უნდა წავიდე სამსახურში და მე სახში მივალ. თე შეიძლება ისე. ბავი, ნახავ ყველას და თუ არ გამოჩნდა ეს დეგენერატი, მე წავალ ისე ზეგანაზე გამსტერდა. აი, ნახავ. სობიჭირი, მარგებელიაო დადგო. აი, გენაცხოვოს დედა. რამდენი ხნის უნახავი შვილი ვნახე, გენაცხოვოს დედა. აი, ძიმე, გოგო, დედა. და მე ნატრებოდი დედა. შენ გენაცხოვოს შენი დედა. აი, შე. აი. That's good.
ამა ერთ ფერ მეფიქრე, ვერაფერი ბიჭო. შენ ბიჭო მე მართლა ადვოკატი ხარ გონი, ბიჭო. ოში გვინდა და ჩამოგიყვანო და რა უნდა მეთ. ახლა რა ვქნათ? ბიჭო. ხო. ისე იმ შენძრეულმა მოხუცმა სპეციალურად თქვა, მაგრამ ხო იცი? თან ოჯახის აგურებული უყურებდა. ბიჭო, ჩამეიყვანო ერთი მივაწვეცი. და ეს ჩამომყვანები არის ნახავთ. ბიჭო, მაგი ვერ თქვი? ახლა მოუძვის იმონა რანაირად. ბიჭო, მართლა რა ჩამოიყვანო? ჩამეიყვანო და ჩამეიყვანო. ნაში, გაზარდე, მე რა გიყვა? ისე ძალიან საყვარელი ბავშვია. ისე მართლა შენია? აბა, ვისი? ბიჭო. ჰო, ახლა რა? გავს? ვეი, ძალიან. Ну да. Эй, дальше. გიზიზღება ჩემი თო. ეგრე დღეს მესმელაპარაკა мама დავითი, მაგრამ ხო იცოდი რომ შენ ქმარს ამდენს მიუშვიდნენ? ცოდი, მაგრამ რომ დავინახე სასამართლოს დარბაზში უბრალოდ ძალიან ცუდად გავხდი და შემეცდი. უნდა დამშობდე. უარუეთი ზანტრო. შენ თუ ყოველ დღე ისე უნდა იტირო. მე არ მინდა რომ იტირო. მაშინ დამშობდე. თუ ყველა უნდა გავიარეთ ეს საშინელება. თინა და ნატაშკა სად არიან? თინა წავიდა და ნატაშკა არ იღებს ტელეფონს ალბათ სასამართლოზე. ისე ცხრება მაგ. ახლა მომის მიერაც გეუბნები, შეიძლება სისხლად მოგიჩვენოს, მაგრამ დათოს შემთხვევა იყოს საერთო სხვა რაღაცა. ეს მისი საყვარელი არ არის. უბრალოდ რაღაცა ერჯერადი ნაშაა. დიდოს უყვარხარ შენ. რა ვიცი რა საყვარელი არ არის. ნაგლად დათაგა იმ ქალმა და მის მსმური კომიაცა. აა, გოგოშკები. გამარჯობა. რა ხდება თო? ეს რა არის, დიტო? რა არის? რა გაკივლებს ეს? საქმეზე იყავი, ხო? ხო, საქმეზე ვიყავი, რას მიყვირი ხარ მე? ეს არის შენი საქმე, დიტო? ხო, ეს არის რა? შეჭება, შეგონიეს მე ვარ? ფოტოშოპია, თო? რა? ვაფშე არ არის ჩემი თავი, ბოზიშვილი ვიყო. უბრალოდ თავი ჩემია, მანა ჩაცმულია ვიღაცის სულაში რა. ვაფშე რეგს ფოტოში გაგიშდი, რა სიგონე? თო, ის დაუჭიე, გოგო, რა ცირკებს მიდგა? მე გიდგა ცირკებს, დიტო, ის გოგო წერს და მოგონილია. იმის დაჭიმა ვთქა, რა გეყვირებს მე? ვაფშე შენ დაнахო აღარ მინდა მეზისღება ჩმორი კაცები, ჩემზე ეჭიერო და შენ თვითონ რა დღეში ხარ? ნუ ეხა გაჩუმე, თორე არ ვიცი რა. ვაფშე გაჩუმე შენი ნაშები და გააჩვია ქედან. აი, ბიჭო, ბიჭო, ხო არა ხო? ბრატა, აღარ მოხვიდე შენ დავფავო. ჩემეთი! საფრენია რა მაგის სული ვიყო. არასოდეს არ ვაპატია პრეს, არასოდეს. უკატო დაწმანდი, გეხვეწები რა. უკატო. მე მაგამ შენთან დავრჩები, მაინც დაურეკავ რა ბავშვს აჭამის. მე დავრჩები. კარბინდა და თქო ვიცი რა ტიპია. სად Yeah.
შეიძლება მათემატიკა და გეოგრაფია არ მოყვარდეს. მე მწერალი მინდა გამოვიდე. ხო, მაგრამ მათემატიკა და გეოგრაფია ხელს კი არ შეგიშლის. პირიქით დაგეხმარება. მართლა. წერალმა მარტო წერა კითხვა კი არა. გეოგრაფიაც და მათემატიკაც უნდა იცოდეს და არა მარტო. აბა შენ ადვილი გქონია მწერლობა? კი, ძალიან ადვილი. რასაც გინდა იმას დაწერ. რაც შენ გინდა იმაზე კარგად რომ დაწერო, ბევრი რამე უნდა იცოდოდე. თორემ შუაგზაში სიტყვები შემოგაკლდა. ნინო. თქვენ წაკისვენებთ? ნინა, როგორ გამიხარდა შენი ნახვა ვერ წარმოიდგენ. როდის ჩამოხვედით? ერთი საათნახევარი იქნება. ხო. ჩვენც დღეს ჩამოვედით. რა პატარა ეს ქვეყანა. მე არ ვიცოდი თქვენ თუ ლოპოტაზე მოდიოდით. ხო, მეც. იქნებ ჩაიდავლიოთ ერთად. ხო. კი. წავით. გაიცანეთ ეს მიაკოა. ძალიან სასიარულო. ჯემალ რაინა წამალი დალი ის მიწას დასაყრელი ბაჩო რომ მოვიდეს და გვითხას ბავშვი დამიტოვეთო რა წყალში გადავარდე მე სად უნდა მოვიდეს გადავარდე სად მომსვლელია თუ რომ მოვიდეს ماشي მოგიწევს წყალში გადავარდა ეგერ ამ თყარი და თუ მოიჭი ცოტას ماشي რიონში შეიძლება აი ღმერთო შენ მოუღე ბოლო ამის მასხრაობას აი რა? თუ იცი რისთვის დამემბარა აბდულა. სამეთვის ხელფასი ჩამახუტა პრემიერ. მოდა ვიფიქრე სული რით გავახაროთ. და გადაწყვიტე რომ რემონტით გამახარო? ნინა, გოგო. მე შემეძლო პარიზში წამეყვანე, მაგრამ პარიზი სულ ორი კვირაა და გარემონტებული სახლი, აწლეულები. დასხდებით ლამაზად ყავას დალევთ. შენ სულ გინდოდა რემონტი? დაი, ჩვენ ოთახში, ხო? ერთ კედელზე. გავაკეთებ ნამდვილ პარიზს. და შეხო, ნინა. თავი უნდა საფრანგეთში. კარგი კაცი ყოფილა ეს აბდულა. დი. ჩვენ ზღვის პულიც გრჩება. თითო და კატო დაშობნე. დრატო. დავწვეთ და მოკლედ. მე რას გქოვილობ? გამარჯობა. ჩვენი კიდე ერთი ახალი ვეში.
არასოდეს არ ვაპატიო. ოღონდ მაგინა დამარტყა მიღალატა ყველანაირი შეურაცხყოფა. მე არასოდეს არ მომწონდა შენი ხო, ვიცი რა. ვიცი რა. არც ვიტირე. არც ნინასავით დეპრესიაში არ ჩავარდები. Вообще, я перьям, чисто, ты тоже хорошо не здесь сохранишь.